კაცობრიობა, მსგავსებები და განსხოვებები. ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო ადამიანებს შორის მსგავსებებზე და განსხვავებებზე. მნიშვნელოვანია ამ თემის განხილვა, იმიტომ რომ განსხვავების გამო ადამიანები ხშირად ხდებოდნენ და ხდებიან თავს ხმის და ჩაგვრის ობიექტებად. 21 საუკუნეში იმდენად გამარტივებულია მოგზაურობა და ხელმისაწვდომია კომუნიკაციის ტექნოლოგიები, რომ ვფიქრობ, ცივილიზებულ ადამიანებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით უნდა შეგვეძლოს ერთმანეთთან კონტაქტი და განსხვავებების გამო არ გძულდეს ერთმანეთი. ჩემი мотиваცია ამ ინფორმაციის შეგროვების იყო სურვილი წარმომედგინა ჩემი მდგომარეობა და შემძლებოდა სხვა ფის შეbasename მოკლედ კაცობრიობას ადამიანთა მოდგმას ჩვენ დროს ყავს დაახლოებით 8 მილიარდი წარმოამდგედელი. ბოლო რამდენიმე ათწლეულია მსოფლიოს მასშტაბით ფერტილობა, ანუ შობადობა მცირდება. პოპულაცია, ანუ ადამიანების საერთო რაოდენობა კი იზრდება ციცქლის ხანგრძლივობის ზრდის ხარჯზე. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ეს ტენდენცია ჯერ კიდევ შენარჩუნდება. მეცნიერები თანამედროვე კვლევებებზე დაყრდნობით ამტკიცებენ, რომ ქმოდ ჩამოთვლილი განსხვავებების დიდი ნაწილი არ არის გენეტიკურად გამპირობებული. მეცილად ჩვენ შორის განსხვავებები წარმოიშვა ევოლუციის პროცესში არსებული ისტორიული და კულტურული სხვაობებიდან. მოდით განვიხილოთ. ეკონომიკაში ადგილის მიხედვით. მსგავსი დაყოფა ლიტერატურაში არ შეμφხვედრია, მაგრამ ვფიქრობ ნიშნელოვანია და პირობითად გამოვყოფ სამ ჯგუფს. सिमदीजिस შემქმნელები, დოვლათის შემქმნელები, მუშაობენ, შრომობენ და ਖრნიან მოთხოვნად პროდუქტთან მომსახურებას. სიმდიდრის გამანადგურებლები, ეკონომიკური მავნებლები, სხვისი შექმნილი დოვლათის მოპარვაზე, ან წართმევაზე არიან ორიენტირებულები, იპარავენ, ან ყაჩაღობენ. ეკონომიკურად ხ្វებზე დამოკიდებულები, ზარმაცები, ბავშვები, მოხუცები და ძიმი ავადმყოფები. ამასთან, არავის დაუდგენია, ვინ როდის და რომელ ჯგუფს უნდა ეკუთვნოდეს ეს ყველა სპირატის არჩეવાની საKITხია. მაგალითად, არის ან მილიონერი თინეიჯერები, რომლებსაც 20 წლის ასაკამდე უკვე ბევრი დოლარი აქვს შეკრმული. ასევე ბევრი ადამიანი დიდი ასაკის მიუხედავად შრომობს და კონკურენტუნარიან გარემოში ქნის დოვლაც. ჩემი აზრით, ყველაზე დიდი ზიანის მომტანია ეკონომიკური მავლნებობა, ეგრეთ წოდებული კორუფცია, მოპარვა საერთო საფულიდან, ეგრეთ წოდებული ბიუჯეტიდან. სავარაუდოდ, ჩვენთან ეს მავლნებული ქცევა ცხოვრებისეულ ნორმად იქცა მე-20 საუკუნეში, საბჭოთა პერიოდში. მაგალითები შეიძლება იყოს სახელმწიფო тендерიდან მიღებული 10კაცი, ან სახელმწიფო ქონების სიმბოლურ ფასად ჩუქება და შემდეგ ასмак ფასში გაყიდვა. ან გადასახადისთვის თავის არიდებაში დახმარებისთვის მიღებული ქთამი და ასე შემდეგ. მე ამ ეტაპზე დოლათის შექმნელებს წარმოადგენ, ვეწევი სამედიცინო მომსახურეობას. ქვეყნის წარმოამდგენლობის, ანუ მოქალაქეობის მიხედვით. ჩვენ დროს დედამიწაზე 200-მდე დამოუკიდებელი ქვეყანა, ანუ საზღვრების ქონე დამოუკიდებელი პოლიტიკური და ეკონომიკური ტერიტორიული ერთეულია. მათგან აბსოლუტური უმეტესობა კი მრავალეთნიკურია. მე დაბადებიდან დღემდე საქართველოს წარმოადგენენ ეგრეთ წოდებული რასის მიხედვით. თანამედროვე მეცნიერება კვლევების საფუძველზე ამტკიცებს, რომ გენეტიკური განსხვავებები სხვადასხვა რასის თუ ეთნიკური ჯგუფის ადამიანებში არ ფიქსირდება. ამიტომ ჩვენ დროს მსგავსი დაყופה გაუქმებულია და აღარ იხმარება. თუმცა ძინა საუკუნეებში რასის მიხედვით გამოყოფდნენ თეთრკანიანთა კავკასიელთა რასას, თეთრი, შავკანიანთა ნეგროიდთა რასას, შავი, აზიელთა მონღოლოიდთა რასას, ყვითელი, ინდუსების ავსტრალოიდთა რასას, ყავისფერი და ინდიელების ადგილობრივ ამერიკელთა რასას, ცითელი. მე ამ შემთხვევაში ვიქნებოდი თეთრკანიანთა რასის წარმომადგენელი. ეთნიკური კუთვნილების მიხედვით ეთნიკური ჯგუფები ადამიანების კულტურულ და პოლიტიკური ერთეულებია როგორც ამობენ დაახლოებით 650-მდე ეთნიკური ჯგუფია სოფლიოში ეთნიკურ ჯგუფებს საერთო აქვს სალაპარაკო ენა, ისტორია, კულტურა, ტრადიციები, ცხოვრების წესი და სხვა ისტორიულად ცხოვრობდნენ გარკვეულ ტერიტორიაზე, თუმცა ჩვენ დღეს უკვე გადანაწილებული არიან სოფლიო სხვა და სხვა ადგილას, სხვა და სხვა ქვეყნებში და შექმნილია დიასპორები ამის წვლილობე შეინარჩუნონ თავისი ეთნიკური კუთვნილება და ტრადიციული ცხოვრების წესი. მე წარმოადგენ ქართლთა ეთნიკურ და მეგრელთა სუბეთნიკურ ჯგუფს. პოლიტიკური შეხედულებების, იდეოლოგიის მიხედვით მოკლედ რომ თქვათ, პოლიტიკური იდეოლოგია ჩვენი ხედვაა, თუ გარკვეული საერთო თვისებების მქონე ადამიანების ჯგუფები რა ეთიკური იდეებით, პრინციპებით უნდა ხელმძღვანელობდეთ და როგორ უნდა მოახდინოთ ჩვენი თავის, ჩვენი გარემოს ორგანიზება. მაგალითად, ისტორიულად პოპულარული იდეოლოგიებია ლიბერალიზმი, კონსერვატიზმი, სოციალიზმი, ნაციონალიზმი, ანარქიზმი, ფაშიზმი, ფემინიზმი, ეკოლოგიზმი რელიგიური ფუნდამენტალიზმი, ლიბერტარიаниზმი და მათი უამრავი განშტოებები. მე მაგალითად ვიზიარებ ლიბერალ ნაციონალიზმის შეხედულებებს, თუმცა ინტერესი მაქვს ეკოლოგიზმისაც. წამსის რელიგიური კუთვნილების მიხედვით, რელიგიის განმარტება რთულია. რომ შევეცადო რელიგიას ჩვენი ძმენა, სულიერ სამყაროზე წარმოდგენა, სოციო-კულტურული ტრადიციებიდან გამომდინარე შეხედულებებია სიკეთესა და ბოროტებასე, კაცობრიობის დასაბამზე და სხვა. გავრცელებული რელიგიებია ქრისტიანობა, ისლამი, იუდაიზმი, ინდუიზმი, ბუდიზმი, ათეიზმი და სხვა. ჩვენ დროს რელიგიებს აქვთ ბევრი განშტოებები და გავრცელებული არიან სოციო-სხვა და სხვა ნაწილებში. დამოუკიდებელი ქვეყნების უმეტესობა კი არის ეგრეთ წოდებული სეკულარული, ანუ მათში პოლიტიკა და რელიგია ერთმანეთისგან გამიჯნულია. შესაბამისად, მათ საზfromRGBში სხვადასხვა წარმსის მქონე ადამიანები ცხოვრობენ. მე ვარ მართმადიდებელი ქრისტიანი. სქესის მიხედვით. ჩვენი სქესი გენეტიკურად განპირობებულია. ადამიანის გენომში 23 ქრომოსომა არის სქესის განსაზღვრელი. სქესი შეიძლება იყოს მამრობითი, მდედრობითი და შუალედური, ეგრეთ წოდებული ჰერმაფროდიტიზმი. მამრობითი სქესის ადამიანებს აქვს 22 წყვილი პლუს XY ქრომოსომები. მდედრობითი სქესი 22 წყვილი და XX ქრომოსომები. ასევე შესაძლებელია გენეტიკური დარღვევის დროს ადამიანს ორი ვესქეისისათვის დამახასიათებელი სასქესო ქრომოსომა XXY გაუჩნდეს და შესაბამისად ორი ვესქეისისთვის დამახასიათებელი ნიშნები განვითარდეს. მე ვარ მამრობითი სქესის სექსუალური იდენტობის მიხედვით. ანატომიური სქესის გარდა ფსიქოლოგები გამოყოფენ ადამიანის სექსუალურ იდენტობას, ეგრეთ წოდებულ გენდერს. მართალი გითხრათ, პირადათ მე ამ საკითხით არასდროს დაინტერესებული ვარ და ზედაპირული წარმოდგენა მაქვს. ზოგადად ეს ნიშნავს, თუ ადამიანი გენეტიკურად განპირობებული სქესისგან დამოუკიდებლად როგორ აღიქვა თავის სექსუალობას შინაგანად და როგორ გამოხატავს გარეს სამყაროში. ქცევით, სოციალური როლით, სახელით, თანსაცვლით, თვის VARCHAR-ით, თუ სხვა მახასიათებლებით. იქიდან გამომდინარე რომ ადამიანების წარმოსახვა უსაზღროა ალბათ ეგრეა სექსუალური იდენტობების რაოდენობაც ამ პარამეტრით მე ვარ ჰეტეროსექსუალი საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ ადამიანებს შორის განსხვავებებზე რას შეასწორებდით ან რას დაამატებდით შენიშვნები თუ გექნებათ კომენტარებში გამიზიარეთ დროებით